Parlamentis vicespikeri Nino Tsilosani donorebs mimartavs da gamjrovalobis kanonproektis mkhardaqerisken moutsodebs. Paralelurat gegmavs Evrokavshirs ofitsialurat mimartos ganxadebas vicespikeris Socialu Kselshi aqveqnebs. Deputatis aqshputebis mizezi sakartvelos strategiuli klovebisa da gamvitarebis tsentris mier 15000 euroiani grantis gamotskhadebas ukavshirdeba, romlis mikhedvitats es Nino Tsilosanis shepasebit adamianebis musqidvasisa da shantazhis magalitia. Gushin საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრმა 15000 ევროიანი გრანტი გამოაცხადა ამავდროულად ადამიანების მოსყიდვის და დაშანტაჟების წარმოუდგენელი და თავზე ხელაღებული მაგალითი შემოგვთავაზა. Ანუ არგუმენტების არ ქონის მიუხედავად. Თუ კანონის წინააღმდეგ ხმას არ მოიღებენ, 15000 ევროს ვეღარ მიიღებენ. Ამაზე მეტად მდაბიო და შეურაცხმყოფელი შეთავაზება ასე საჯაროდ მგონი ჯერ არავის გაუკეთებია საკუთარი თანამოქალაქეების მიმართ. Აუცილებლად მიუმართავ ევროკავშირს ოფიციალურად ამ ორგანიზაციას იმისთვის არ ეძლევა გრანტის განხორციელების შესაძლებლობა, რომ ქართველი ხალხი აშანტაჟოს და თავისი პოლიტიკური პოზიცია მოახვიოს თავს. Ეს ყველაფერი ნათლად გვიჩვენებს, თუ რამდენად უღირსად იყენებს ზოგიერთი არასამთავრობო ორგანიზაცია ყველაზე კეთილ შობილურ პროექტებსაც კი. Მოუწოდებ ყველა დონორს დაუჭირონ მხარი გამჭვირვალობას და ნუ იქნებიან ამ სამარცხვინო ფაქტების თანამონაწილენი.